ვაპირებდი კითხვის დასვას სხვანაირად მიდოდა ეს გამოყენება, მაგრამ კახასთან მაქვს ერთი კითხვა. კი ბატონო, 20 წამი. კახას მინდა ვკითხო, მე თუ დამიჯდება დებატებში პირისპირ თუ მეც უნდა გავიზარდო პოლიტიკურად? ორი წუთი გაქვს ისე. პოლიტიკურად რა თქმა უნდა, კვალიფიციური პოლიტიკური პარტია უნდა გახდეთ და ამის შემდეგ რა თქმა უნდა გექნებათ შესაძლებლობა ამარჩევნებში გექნებათ იმის საშუალება ნახოთ თუ რამ ხელა მხარდაჭერა გაქვს საზოგადოების მხრიდან, რამ ხელა მხარდაჭერა გაქვს პირადად თბილისელების მხრიდან და რა თქმა უნდა ეხლა ერთი დღით ხარ ვართ პოლიტიკაში. ხვალ ზე გექნება იმის შესაძლებლობა რომ გავიქი, მაშინ რახან არ იქნება ვაზუს. კარგი, 30 წამი. დიდი ხანი ერთმანეთს ვიცნობთ და აი შენი თანაგუნდელების და ჩემი ყოფილი თანაგუნდელების ბრალდებები. ნარკომანობა, მოღალატეობა და სააკაშვილთან კავშირები. აი შენ იზიარებ კონკრეტულად შენ კახა კალაძე, იზიარებ ამას თუ არ? კი ბატონო, პირველი ნარკომანობასთან დაკავშირებით თუ შეიძლება ჩავით. ნარკომანობასთან დაკავშირებით მე მგონი არავის არ დაუბრალებია და არავის არ უთქვია ის რომ გიორგი გახარია ნარკომანია. რაც შეეხება გიორგი შენ საქციელს, მე ეს პირდაპირ ეთერშიც თქვი. შენს გითხარი და არ დავმალავ. მე არ მომეწონა ის შენი გადაწყვეტილება, რომელიც თებერვალში მიიღე. მე არ დავიწყე ხა არ შევალ ამ შინაარში და არ მინდა ამაზე ვისაუბრო. ყოველთვის მაქსიმალურად ვცდილობ ვიყო თავშეკავებული, როდესაც კითხვა ისმება გიორგი გახარიასთან დაკავშირებით. მე პირველ რიგში ვარ კაცი და მე ვარ პოლიტიკოსი. შესაბამისად, თუ მომცემ საშუალებას, დავამთავრებ. კარგი, დაასრულებთ. შესაბამისად, ადამიანებთან ურთიერთობას მე გარკვეულ როლს და უპირატესობას ვანიჭებ. ამიტომ არ მინდა ამ დისკუსიაში შემოსვლა. თბილისმა და თბილისელებმა გადაწყვიტოს ყველა.